ახსოვს? სიმჟავის გამო, ყვახი ყურძელი გავუკეთეთ. ეხლა ამას ვერასაც ვაკეთებ, არ არის რთული გასაკეთებელი. სახშიც ადვილად მოამზადებს რაღაცა ცეცხლების. დიდი საშუალება რომ გააკეთო, იმიტომ რომ ჩვენ ფეჯზე ვაკეთებ და ვერ ვაკონტროლებთ იმას, რომ რამდენად. ფეჯი ქართულად არის ღუმელი. ღუმელი. ამ შემთხვევაში არის რისი ღუმელი? შეშის. ყოეგრია. მოდი რა, ბატონო დავით მოერიდე რუსულად ლაპარაკს. კარგი? ეგ ხალხი ჩვენი არაკეთილმოსურნი ადამიანები არიან. მიგე? არაჩენეთ მაგალი რომ უნდა გაგუჩერებინა უნდა დავჭერეთ. არ ვიცი. მოკლედ აი ესე დავჭერი სულთლიანად ამ ლაპარაკში ბატონო დავით სულ შემომეჯრა. აი ეს მაგარი დანა მაქვს რა, აი მაგარი დანა მაქვს. სვანეთში აკეთებს ერთი კაცი. 16 დანაში. იმას არ ფეშკაშია ჩვენთვის, მაგრამ შემაძმა კაცმა მაჭუქა. და იმის შემდეგ რა ვიცი, ბევრ იმაში გილახიათ ალბათ გადაცემებში, ჩემი განუყრელი. არა, ჩვენ ვიდეოში თუ ერთხელ ამას გამოვიყენებ ხოლმე კულინარიაში. კი ბატონო. ეს არ არის არანაირი პრანჩია დანა, ეს არის ნამდვილი გამოსაყენებელი დანა. დამასკოა, კი ბატონო. მოკლედ 1 კილო ხორცია, ვაქცია აი ესეთ რაღაცა. ეხლა ბატონო დავით. ქვი.